რამაც დღეს ვისაუბრებ, ძალიან სენსიტიურია და ვთხოვთ, რომ განეწყოთ იმისთვის, რომ ეს არ იქნება ადვილი მოსასმე. ეს არ იქნება ესეთი ყურსრომელი სიამოვნება, თრად ეგეთი შეიძლება არ იყოს. თუმცა ზუსტად ამით იზომება ხომ ჩვენი დასრულობა, რამდენად შეგვიძლია, რომ დასრული ადამიანებით ვისაუბროთ. თემა ეხება საქართველოში ბავშვთა სახლებს და იმ ბავშვებს, რომლებიც ბავშვთა სახლებიდან გამოდიან. რატომ შეიძლება ვსაუბრობდი ამ თემაზე? მე პიროვნული ზრდისა და განვითარების კოუჩი ნინო მაღედანი და ინგლისურენოვანი სტუდიის ხელმძღვანელი ასევე რა შუაშია ახლა ჩემი ეს პროფესიები მაგასთან. დაახლოებით ალბათ 17, ალბათ არ ვიცი, ზუსტად ბევრი წლის მოკლედ ვთქვათ. მე ვმუშაობდი მოხალისედ ბავშვთა სახლში. ეს იყო 0-5 წლამდე, 1-დან 5 წლამდე ბავშვთა სახლი. და მახსოვს, როდესაც პირველად მივედი და ვთხოვე დირექციას, რომ მივეღე როგორც მოხალისე და ვუთხარი, რომ მე მზად ვარ მეთქი, რომ კვირაში ერთი დღე, ყოველ კვირას ჩამოვიდე და ჩემი დასვენების დღე გავატარო მეთქი ბავშვებთან მეთქი და ვამბობდი, რომ თუნდაც ნახევარ დღეს გავატარებ მეთქი და მახსოვს დირექტორმა რომ მითხრა, რომ ისა ჯობიაო, რომ 1 საათით დაიწყოთ, 1 ან 2 საათით და თუ შეძლოთ მერე გაგიზდით დროს. უცებ ვერ მივხვდი რა იგულისხმა და როდესაც აღმოჩნდი იმ 15-16 ბავშვი, ხო ზუსტი რაოდენობა არ მახსოვს, რომ შევედი ჯგუფში და უცებ დამშეული ენერგიის, დაუხარჯავი ენერგიის 15 ბავშვი შემომეხვია და ყველას უნდოდა ყურადღება და თამაში და მისი წილი ყურადღება, აი მაშინ მივხვდი უკვე რაზე საუბრობდა იმ ბავშვთა სახლის დირექტორი და იმ დღეს მახსოვს, რომ 1 საათ შევძელი, პირველ დღეს 1 საათი გავჩერდი და რომ გამოვედი 1 საათში, მქონდა შეგრძნება, რომ რა ვიცი, ალბათ მთელი დღის განმავლობაში რომ ან ყანა მეთოხნა, ძიმე ფიზიკური სამუშაო რომ გამეკეთებინა, ზუსტად იგივე შეგრძნება მქონდა. შემდეგ უკვე რა თქმა უნდა მივეჩვიე და უკვე 2 საათს ვახერხებდი. რა იგულისხმება ამაში, რომ ბავშვები, რომლებიც იყვნენ ზოგი 2 წლის, 3 წლის პატარები, ხანდახან 2 კვირის განმავლობაში ისინი გარეთ არ იყვნენ ამყოფი, განსაკუთრებით ზამთარში. მოვლენები, რომლებიც 2 ადამიანი, ხო, ძირითადად 2-3 ადამიანი იყო ხოლმე, ვინც უვლიდნენ, წარმოიდგინეთ ახლა 15 ბავშვი ესეთი პატარა და 2-3 ადამიანი, რომელიც 24 საათს ატარებდა იმ ბავშვებთან. ძალიან რთული იყო, რომ ყველასთვის სათითაო დღეში რამოდენიმეჯერ ჩაეცმიათ, გაეხადათ, გარეთ გამოეყვანათ, ყურადღება მიექციათ და ხშირად იმდენად იშვიათად ხდებოდა ეს ამბავი, რომ ბავშვები ფანჯრიდან უყურებდნენ 2 კვირა, 1 კვირა ხანდახან, ესე ვთქვათ, ამ ისულებას მხოლოდ ადევნებდნენ თვალს. აი, საოცარი, აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ ეს იყო საოცარი ადამიანები, ხშირად მათ სახლიდან მოქონდათ იმ ბავშვებისთვის რაღაცეები, რაც იმ ბავშვებს ჭირდებოდათ. აი, სულ ვამბობ, რომ ჩემი აზრით როა, რომ სახელმწიფო მფიქროს, რომ იმ ადამიანებს განსაკუთრებულად ჩვილ ბავშვთა სახლებში, მე ეხლა მომსახურე პერსონალს გულისხმობ, რა თქმა უნდა, შეუქმნას ის პირობები და ის ანაზღაურება, რომ ეს მე მგონია, რომ ისინი ქველმოქმედებას ეწევიან. ისეთ რამებს აკეთებდნენ იმ ბავშვებისთვის, რომ ეს იყო მათი მხრიდან ჩემი აზრით და ძალიან მიზერულ ანაზღაურების ფასად. და შეუძლებელი იყო, აი თქვენ თვითონ გყავთ ბავშვები სახლში და ხვდებით ალბათ, ხო, ერთი რო გყავთ და რამდენი ადამიანი უვლით და წარმოიდგინეთ ახლა 15 ბავშვი, თან აი ასეთი ბავშვი, რომელსაც ყველაფრის დეფიციტი აქვს, ყველანაირი ყურადღების, სიყვარულის.
ყველაზე მთავარი სიყვარულის და სითბოსი, რომელსაც ის უნდა ღებულობდეს ოჯახიდან და 2-3 ადამიანით არის ჩანაცვლებული მათთვის ეს მრავალრიცხოვანი ადამიანი. მოკლედ ძალიან ესე წვრილმანებში რო არ ჩავიდე, 2 წელი ვიმუშავე მე მოხალისედ და პირველ რიგში უნდა აღვნიშნო აუცილებლად, რომ მე იქ ფსიქოლოგიის ინსტიტუტის პრაქტიკანტის გარდა საქართველოში უცხო საელჩოების ელჩების მეუღლეების გარდა აი ასე სისტემატიურად ესე ვთქვათ მოსიარული არავინ არ მინახავს. ანუ ჩვენ ვიცით რომ ეს მოხალისეობრივი volunteering რატომღაც უფრო ევროპაშია განვითარებული და ისინი მოდიოდნენ იმ ბავშვებთან და მთავარი მიზანი რაც იყო ის იყო რომ იმ ბავშვებს გარეთ გამოგვეყვანა, მოკლედ რა ვთქვათ, მეც ვერ გამომყავდა რა თქმა უნდა 15 ბავშვი ერთად და 2-3 გამომყავდა რიგრიგობით 2 საათის განმავლობაში. და შემდეგ უკვე დავიწყე ჩემი სტუდიის ბავშვების ახალ წელს იქ ჩაყვანა და თვითონ მქონდა დავალება ის რომ მნიშვნელოვანი არ იყო კანფეტების მიტანა და საჩუქრების, იმიტომ რომ კანფეტებს და საჩუქრებს ჩვენ მთავრობის წარმომადგენლებიც ხშირად ახალ წელს და რომელიღაც დღესასწაულებზე ჩუქნიან ხოლმე და ყველაზე დიდი დეფიციტი რაც იყო იმ ბავშვებისთვის იყო მათ შესაძლებოდა თამაში ყველას ცალ-ცალკე შეიძლებოდა თამაში და ამიტომ ჩემ ბავშვებს ვთხოვდი ხოლმე რომ გადაენაწილებინათ და ყველას სათითაოდ ესე ვთქვათ ეთამაშა ამ ბავშვებთან და ამის გარდა რა თქმა უნდა მე ვაჩვენებდი იმასაც რომ ის რაც ჩვენ ესე ვთქვათ თითქოს საჩუქრად გვერგო ღმერთმა გვაჩუქა ოჯახის წევრების სახით და სახში რომ დედა გველოდება და თბილისის ადგილი რო გველოდება და ის სრუნველობა ჩემი სტუდიის ბავშვებს მე ვაჩვენებდი რომ ეს ასე საჩუქრად ყველას არ ერგო და ისინი ხედავდნენ უკვე იმ ბავშვებსაც ვისაც ეს არ ერგო და მათ რა თქმა უნდა ისინი უფრო ლოიალურები ხდებოდნენ, უფრო მეტი თანაგრძნობა ჰქონდათ და მე მგონია რომ დღეს ის ბავშვები დიდები არიან უკვე 33 წლისები დაახლოებით და ნამდვილად მჯერა რომ მათში ამან თავისი კვალი დატოვა და უფრო მეტად დაინახეს და დააფასეს ალბათ ისიც რომ რაც მათ ერგოთ ესე ვთქვათ ოჯახის სახით. ცოტა ვღელავ და აი ვცდილობ რომ რაღაცნაირად მოკლედ თქვა, მაგრამ მოკლედ ხანდახან არ გამოდის. და თუ დაუშვათ მოითხოვს საჭიროება, ალბათ შესაძლოა მოკლედ 2 პოდკასტი ამას დაუთმოთ. რადგან მე ვთვლი რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. შემდეგ უკვე ხდება ის რომ ჩემი შეხება უკვე თუ ნახეთ წინა პოდკასტები, აღარ მახსოვს რომელ პოდკასტში ვახსენე მოვყევი მე ბავშვსახლის გოგონებზე მე-9. ოკეი, დავაზუსტებ და დაგიდებ და თუ რაღაცა ნახეთ მე ის. ანუ როგორ შემოვიდა ესე ვთქვათ ჩემს ცხოვრებაში ესე ბავშვები, რომელსაც მოკლედ ვთქვათ სჭირდებოდა დახმარება. შემდეგ უკვე მე ვაგრძელებ ესე ვთქვათ ბავშვთა სახლთან ურთიერთობას უკვე დიდებთან და სხვა ფორმატით და გავიცანი ერთ-ერთი გოგონა, რომელიც ბავშვთა სახლის ბინადარი უკვე აღარ იყო, რადგან ის გახდა 18 წლის და მოგიხსენებათ მეგობრებო, რომ სრულწლოვნების მიღწევასთან შემდეგ უკვე ბინადრები ტოვებენ ბავშვთა სახლებს. და აქ უნდა დავსვათ აუცილებლად კითხვა, სად მიდიან ის ბავშვები? თუ ვინმე ახლა ვინც მეყურებთ და მისმენთ, ხართ დასრული ადამიანი, შემდგარი ადამიანი და მაგრამ არ გაქვთ საკუთარი ბინა და ცხოვრობთ ხილით. თქვენ მიხვდებით ახლა მე რაზე ვსაუბრობ. წარმოიდგინეთ, რებს უმკლავდებით თქვენს დასრულ და შემდგარი ადამიანები, რომლებსაც ასევე გაქვთ ოჯახის მხარდაჭერა, საზოგადოების მხარდაჭერა და ასე შემდეგ. რებს უმკლავდებით იმისთვის, რომ შეინარჩუნოთ თქვენთვის საბაზისო
რაც ესე ვთქვათ არის ცხოვრებისთვის საჭირო, ხო? ეს არის საკვები, ეს არის უსაფრთხოების შეგრძნება, საცხოვრებელი, ჯანდაცვა და წარმოიდგინეთ, რას უმკლავდებიან ის ბავშვები, რომლებმაც აპრიორი არ მიიღეს, რა თქმა უნდა, ისინი მებრძოლები არიან და ეს უნარი მათში კარგად არის განვითარებული, თუმცა მათ არ მიიღეს ყველაზე მთავარი მნიშვნელოვანი, ეს იყო უსაფრთხოების განცდა და იმისა, რომ ისინი უყვართ. რომ ეს ყველაზე მთავარი საწვავი და ემოცია, რომელმაც ცხოვრებაში სირთულეებთან გამკლავებაში უნდა დაეხმაროს ადამიანს, ხო? და აი ესეთი ადამიანები გამოდიან შემდეგ უკვე და რეალურ ცხოვრებას ეჯახებენ, იმიტომ რომ იმ ოჯახური ტიპის ძალიან კარგი პროგრამა არის, სხვათა შორის ძალიან მიხარია, რომ შეიცვალა საქართველოში და უკვე ბავშვთა სახლები აღარ არის, ბავშვთა სახლები რაც ადრე ახსოვს ადამიანებს. ოჯახური ტიპის ბავშვთა სახლებში არიან ძალიან ცოტა ბავშვები და გაცილებით კარგ პირობებში და მეტ ყურადღებაში არიან, თუმცა ვიცით, რომ მაინც მათთვის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი მათი მშობლების სიყვარული და ყურადღება იქნებოდა. და ისინი იმ კედლებში მიჩვეული არიან, რომ მათზე ზრუნავენ, მათ საკვები აქვთ, მთავრობა ზრუნავს მათზე და უცებ უკვე ხვდებიან ქუჩაში. და მათ არ იციან, როგორ მოიპოვონ ის საკვები, ის უსაფრთხოება, რაც საჭიროა. რა თქმა უნდა, იმ სახლში ყოფნისას ხშირად აქვს სახელმწიფოს ის რაღაც პროგრამები, სადაც ხან handicrafts, ხელით რაღაცის კეთებას ასწავლიან სიტყვაზე და რაღაცებს ასწავლიან, თუმცა დამიჯერეთ ეს სრულად არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ისინი რაღაცა პროფესიით დასაქმდნენ, ესე ვთქვათ, ესე ადვილად და უმეტესობა, რა თქმა უნდა, მიდის ძალიან მძიმე საქმიანობებში და ძალიან მძიმე პირობებში. ერთ-ერთი ასეთი გოგონა, სწორედ რომელიც მე ამ წლების განმავლობაში გავიცანი, აღმოჩნდა ძალიან მძიმე პირობებში ცხოვრობდა. თბილისში ჰქონდა ერთ-ერთ ისეთ იმაში ნაქირავები, ერთი პატარა პაწაწუნა ოთახი, რომელიც იყო ძალიან ნესტიანი, საშინელი პირობებით, სიცივე, ზამთარი იყო და ყველაფერი გარეთ იყო, არანაირი თბილი წყალი, აბსოლუტურად. ეს იყო ის თანხა, რომლითაც შეეძლო, ესე ვთქვათ, როდესაც ის ღამის წლებში მუშაობდა მაღაზიაში, ერთ-ერთ ქსელურ მარკეტში, ერთადერთი იმის ქირობა შეეძლო და მე იმ მომენტში გადავწყვიტე, რომ დავხმარებოდი ამ გოგონას და იქიდან გამომდინარე, რომ მე მარტო ვერ შევძლებდი ამას, დავდე პოსტი და ვთხოვე ჩემს მეგობრებს, რომ ვისაც შეეძლო, რომ გვერდზე ამოდგომოდა ამ პროექტში და რამოდენიმე მეგობარმა რაღაცა ნივთებით, იმიტომ რომ იმ გოგონას ნივთებიც კი არ ქონდა, ესე საყოფაცხოვრებო ნივთებზე ვსაუბრობ ახლა მე და ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი და როგორც უმეტეს შემთხვევაში ჩემს პროექტებში, რომელსაც თქვენ ვინც იცით, რა თქმა უნდა, ეს პროექტები, რომელსაც მე ვახორციელებ ხოლმე და ძირითადად საქველმოქმედოა ხოლმე, ყველა პროექტში გვერდზე მიდგას ხოლმე დონა გიორგაძე. ვინ არის დონა გიორგაძე? დონა გიორგაძე არის გოგო, რომელიც ბევრი წელია უკვე ნიუ-იორკში ცხოვრობს და ალბათ შესაძლოა ჩემს გარემოცვას გეცნობათ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იცნობთ დონა გიორგაძეს და ეს არის გოგო, რომელიც არასოდეს არ კითხულობს, ვისთვის არის, ან ვისთვის არის საჭირო, თუ მე მას მივაწვინე ინფორმაცია, რომ ვიღაცას დახმარება სჭირდება, ის მაშინვე ერთვება ამაში იმ რესურსით, რაც მას გააჩნია და ეს სანაცნობო წრე იქნება, თუ ფინანსები იქნება, ყველაფრით ერთვება ამ პროექტებში. და რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაშიც დონა გიორგაძემ ფინანსურად, მორალურად ყველანაირი გამოხატა და ჩვენ ამ გოგონას მოკლედ შევუცვალეთ საცხოვრებელი და ის 9 თვის განმავლობაში დაახლოებით
ცხოვრობდა სრულიად სხვა პირობებში. მე როგორც კოუჩმა და პიროვნული ზრდის მენტორმა ჩემი მხრიდან ვიმუშავე მის სწორედ იმ მხარეებზე, რაც მას დაეხმარებოდა ცხოვრების გამოწვევებთან გამკლავებაში და ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი იმისთვის, რომ ეს გოგონა დღესდღეობით იტალიაში ცხოვრობს, მუშაობს იქ და მისთვის ესე ვთქვათ, გავხდით ხიდი მის იმჟამინდელ ცხოვრებასა და შემდეგ ეხლანდელ ცხოვრებასთან, როდესაც მას უკვე აღარ აქვს ეს საშიშროება იმისი, რომ ის შევიდარჩება ან საცხოვრებელი არ ექნება. რაღაც გამომჩა და უნდა აღვნიშნო, რომ თუ არ ვცდები, ერთადერთი კომპანია იყო კოკა-კოლა, უნდა ვახსენო აუცილებლად, რომელმაც ამ გოგონას მისცა საშუალება, თუ არ ვცდები, 3 თუ 4 თვის ქირის ფული გადაუხადა, როდესაც მან დატოვა ბავშვთა სახლი. და მაინც ეს შეღავათ იყო იმისთვის, რომ სტარტი მისცა, ესე ვთქვათ, რომ მას ამოესუნთქა, ქონოდა ამოსუნთქვის საშუალება თუნდაც და დასაძინებელი ქონოდა სადღაც. ასევე დონა გიორგაძის წიგნები, რომელსაც თქვენ შეხვდებით ბიბლიაში და ამაზონზე, კულინარიას ეხება, თუმცა ეს არის წიგნი, აუცილებლად დაურთავთ ჩვენ ამ წიგნის სათაურს. Around Georgian Table ეს ამაზონზე რაც იყიდება, ეს არის ამერიკელებისთვის ინგლისურენოვანი წიგნი ქართული კულინარიის და სამზარეულოს შესახებ და მეორე წიგნი უკვე არის რომელიც ეხება ამერიკულ კულინარიას ქართულ ენაზე ჩვენთვის და რომელიც შეძენას თქვენ შეგიძლიათ ბიბლიაში. და რატომ შეიძლება რომ ამ წიგნის შეძენით თქვენ წვლილი შეიტანოთ და ქველმოქმედება გაწიოთ და წვლილი შეიტანოთ იმ ბავშვებს დაეხმაროთ, ვისაც ახლა ჩვენი გვერდიდგომა და დახმარება სჭირდება, არის მიზეზი არის ის, რომ დონა გიორგაძის უმრავლესობა პროექტები და განსაკუთრებით წიგნები გაყიდული თანხა უმეტეს შემთხვევაში დიდწილად ხმარდება იმ ორგანიზაციებს, იმ ბავშვებს, იმ მშობლებს, ვისაც ჭირდებათ ეს თანხა. და შესაბამისად თქვენ ამ წიგნის ყიდვით თქვენი მხრიდან გაიღებთ ქველმოქმედებას და მიიღებთ მონაწილეობას და დაეხმარებით იმ ბავშვებს, ვისაც ეს თითოეული ჩვენი ლარი მნიშვნელოვნად გაუმჯობესებს ცხოვრების ხარისხს და მისცემს საშუალებას. ასევე მინდა რომ თუ შესაძლებელი არ ვიცი, ვის შეძლებს ამას და როგორ შევძლებთ, მე უბრალოდ ბავშვთა სახლის ბავშვებს, ვისაც მე დავეხმარე, უკვე ორის დასრულ ბავშვებს საუბრობ მე, რომელსაც მე უკვე დავეხმარე და ხიდი აღმოჩნდი მის წარსულ ცხოვრებასა და ახალ უკეთეს ცხოვრებას შორის, იმედი მაქვს. ვთხოვ ხოლმე, რომ მათ, როდესაც ისინი დიდები და წარმატებულები გახდებიან, შექმნან რაიმე ორგანიზაცია იქნება თუ ფონდი იქნება, იმიტომ რომ მათ უკეთესად იციან კიდევ შიგნიდან იციან ეს ამბები და როგორ დაეხმარონ მათ და ვთხოვე რომ როდესაც ისინი გაიზრდებიან ერთობლივად შევქმნათ რაღაცა ორგანიზაცია, რომელიც ზუსტად ასეთ ბავშვებს დაეხმარებათ, რომლებიც ტოვებენ ბავშვთა სახლს და გარდამავალი პერიოდი აქვთ, როდესაც ისინი უნდა გადავიდნენ დასრული ადამიანის ცხოვრებაში და რა თქმა უნდა მე ვიცი თბილისში არსებობს და ალბათ რეგიონებშიც ბევრი ისეთი ორგანიზაცია, რომელიც ამას აკეთებს, თუმცა მგონია რომ რაც უფრო მეტი იქნება, მით უფრო უკეთესი. ასე რომ მეგობრებო, როდესაც ჩვენ პიროვნული ზრდას გავდივართ და საუბრობთ იმაზე, რომ პიროვნული ზრდის დროს ხდება, რა თქმა უნდა, პასუხისგებლობების აღება საკუთარ თავზე, ხომ? და ერთ-ერთი მომენტი არის ის, რომ ჩვენი შემოსავლების 10% ქველმოქმედებისთვის უნდა დავხარჯოთ, თუ ჩვენ გვინდა რომ დასრული პასუხისმგებლიანი ადამიანები ვიცხოვროთ. ეს 10% შესაძლოა იყოს სწორედ ის, რომ როდესაც ჩვენ ვყიდავთ ასეთ წიგნებს, როდესაც ჩვენ შეიძლება ზუსტად ერთი ადამიანის
თუნდაც აი ასეთ იმაზე ვიზრუნოთ, როგორც მედადონამ ვიზრუნოთ ამ შემთხვევაში, თქვენთვის ეს იქნება ზუსტად ის ქველმოქმედება, რომელიც დაგეხმარებათ უფრო მალე გადახვიდეთ თქვენს სასურველ ცხოვრებაში. ეს იყო პოდკასტი ნომერი 14 და 15 წუთი თავისუფლებისკენ. იცხოვრე შენი ბედნიერი ცხოვრება.